გამარჯობათ, მე ვარ ნანა ანდრონიკაშვილი, ეს არის ნანა შოუ, გადაცემა მანდილოსნებისათვის და არა მხოლოდ. დღეს ჩვენი გადაცემა იქნება ცოტა უფრო განსხვავებული წინა გადაცემებისაგან, იმიტომ რომ ყოველას ჩვენ უკვე შემოგვეპარა საახალწლო განწყობა, ასე რომ სერიოზულ თემებზე ჩვენ ვისაუბრებთ ცოტა არასერიოზულად და უფრო მსუბუქად. ეს იქნება ამერიკელი დრამატურგის გურნი ჯუნიორის პიესა პრობლემა. Რომელიც ასახავს ოჯახურ კონფლიქტს და ოჯახური კონფლიქტის ცოლქმარ შორის თავისებურ, მე ვიტყოდი მეტად განსხვავებულ გადაწყვეტას. ეს პიესა 2001 წელს ითარგმნა და მე და ჩემმა კოლეგამ ზაალ ჩიქობავამ მსახიობმა ვითამაშეთ და წარუდგინეთ მაყურებელს. დღეს სწორედ აი ამ სპექტაკლს შემოგთავაზებთ და როგორც უკვე მიხვდით, მე მოვიწვიე სტუმრად ზაალ ჩიქობავამ. გამარჯობა ზალიკო. გამარჯობა. დიდი ხანი არ შევხვედრივართ. მე ძალიან სიამოვნებს, რომ ამ წინა საახალწლოდ მაქვს შესაძლებლობა გაგესაუბრო და გავიხსენოთ ის დღეები, როდესაც ჩვენ ძალიან მოკლე ვადაში შევძელით წარგვედგინა მაყურებლისთვის ეს პიესა. რატო დათანხმდი აი ესეთ ძალიან სტრაფ რეპეტიციებზე და თვითონ ამ პიესაში მონაწილეობაზე? Ну, თავისთავად პიესა იყო თვითონ რაღაც საინტერესო, ну, პატარა პიესა არის და ასე ვთქვათ, ისეთი ლამაზი ისტორია თამაშდება ძალიან ხარტად და ამის გამოც ალბათ ჩვენ შეიძლება არ დავხარჯოთ იმდენი დრო და ენერგია, იმიტომ რომ რაღაც ესეთია ძალიან ადამიანურია და ძალიან ყოფითი პრობლემა დგას და ამ პრობლემა ზუსტად მომეწონა ის ავტორის მიერ შემოთავაზებული ფორმა, რომლითაც ეს პრობლემა გადაწყვიტა ავტორმა და ოჯახური ასე ვთქვათ კონფლიქტი თუ ცოლქმარ შორის ურთიერთობა რაღაც საინტერესო ხერხში და საინტერესო ფორმით შემოგთავაზა. ანუ მალე ალბათ იმის გამო რომ მოგვეწონა გადაწყვიტეთ გაკეთება და ალბათ იქვე დავდგით და ვითამაშით. ხო, თუნდაც, იმიტომ რომ ალბათ ეს მე და შენ ეხა ეს ჯერ არა გვა გამოსული, შენ დიდი ხანი არ არის რას დაოჯახდი, მე როგორც გავიგე და მე ჯერ იმ პერიოდს არ მისულა ჩემი ქორწინება. ეს როდესაც 5-10 წლის მერე ხდება ოჯახში, ალბათ მათ სურვილი ჰქონდათ რომ რაღაც ის შეგრძნება ყოფილიყო რაც გაქვს პირველ წელს, მეორე წელს გაგრძელდეს და ალბათ თავისებური გადაწყვეტა იყო ამ პიესაში. ყველა ცოლქმარს გააჩნია რომ ის ურთიერთობა საიდანაც იწყება ასევე გაგრძელდეს და დაუშვათ არ იყოს, არ დაიკარგოს და არ დაიშალოს ეს ყველაფერი, მაგრამ ეცი რა, აი არის პერიოდები, როდესაც დაუშვათ ცოლქმარს შორის ურთიერთობა რაღაც გარკვეულ ზღვარს კი არა, რაღაც გარკვეულ ეტაპს აღწევს, სადაც მეორე უკვე რაღაცა სტაბილურდება და ასე ვთქვათ მიდის ერთ ფერში. Მაგრამ ალბათ ზუსტად მოხერხებულობა და ურთიერთ დამოკიდებულების შენარჩუნება ზუსტად იმაშია, რომ ან ქალი ან კაცი ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა, რომელი იქნება ინიციატორი, თუ რაღაცა ისეთ ელემენტ შეიტანს ამ ურთიერთობაში, რომელიც გააცოცხლებს ცხოვრებას, გაახალისებს და გაალამაზებს. მეტი ჩვენ ალბათ არც არაფერი არ გვინდა, თუ იქ არის რაღაც ელემენტები სიცოცხლის და სილამაზის. ხო, მეც ესე მგონია. დიდი ხანია მე არ შევხვედრივარ ზალიკოს და ხა მინდა დაუსვა ის შეკითხვა, რომელიც მე მაინტერესებდა, მიმეცა, მაგრამ არ მქონდა ამის საშუალება. მე და შენ როდესაც მუშაობდით ამ სპექტაკლზე, შენ იყავი მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი. ეხა მე როგორც გავიგე, შენ ხარ რუსთაველის თეატრში მოღვაწეობ და არა როგორც მხოლოდ მსახიობი. რა მოხდა ამ პერიოდში? არა, რა ვიცი, რა მოხდა. მოხდა ალბათ ბევრი რამ, რამაც განაპირობა დაუშვათ, რომ შემომთავაზეს დირექტორის მოადგილეობა რუსთაველის თეატრში. ის რომ გარკვეულ წილად ჩართული ვიყავი ამ საორგანიზაციო ან დიდ ღონისძიების მომზადება და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე ალბათ გაჩნდა ის ინიციატივაც, რომ იქნებ დავუშვათ შენ აი აქეთაც რაღაცა შეგიძლია და გააკეთო.
ნახოთ, არ ვიცი ეს რამდენად დაუშვათ, მე გამომივა და გავაკეთებ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ერთია რომ მე ჩემი პროფესია პროფესიისთვის თავი არ დამინებებია და ასევე აქტიურად ვაგრძელებ მოღვაწეობას როგორც მსახიობი და ეხა რამე პრემიერა ხო არ გველოდება? Ну, ай, არ ვიცი, ჯერჯერობით ნახოთ, ჯერ არ არის დაუშვათ ესე. Ისე ახლოს ეს ყველაფერი რომ მე განცხადება გავაკეთო. Და კიდევ ბოლო შეკითხვა, სანამ ჩვენ შევთავაზებთ მაყურებელს ამ ჩვენს სპექტაკლს, თუ გახსოვს რამე კურიოზი ამ სპექტაკლის რეპეტიციების დროს ან სპექტაკლის თამაშის დროს და თუ დაგეხმარა შენს ოჯახურ ცხოვრებაში ეს პიესა? ჩემს ოჯახურ ცხოვრებაში, რა ვიცი, ჯერჯერობით მე მგონი არ დამჭირვებია, რომ ესეთი რაღაც ფანდისთვის მიმემართა, მაგრამ კურიოზები რა რაღაცები იყო მახსოვს, ნუ ხ თავის თავად აი გადაღების დროს განსაკუთრებით რაღაცები მახსოვს, აი ეს, მაგრამ კარგად იმდენად კარგად არ არის რაღაცა გავიხსენო და მოყვე. შენ თუ გამახსენებ, შეიძლება მეც არ გყვედა. შემოგეშველო. არა, მე მახსოვს ძალიან, როდესაც კრიტიკული მომენტი დგებოდა ბავშვთან დაკავშირებით, ეს ტექნიკურად გადაღების დროს კინაღამ რო ხო, ტექნიკური მოხდა, კინაღამ მოხდა, მართლა ჩემი დაჭრა. მართლა შენი დაჭრა და ეხა არ მინდა წინასწარ დავუშვათ. ხო, არა, წინასწარ არ გასცე, არ გასცე. იყო მოფიქრებული, რომ იმაზე ვისაუბროთ, ორი აი მაგაზე მოყვებოდი ალბათ. კარგი, მაშინ ახლა ჩვენ ბევრს აღარ შეგაწყენთ თავს და გადავიდეთ და ვუყუროთ პირდაპირ სპექტაკლს. და შემდეგ მე კი ერთი რამ მინდა მოგახსენოთ, რომ გაგვიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენი აზრები ამ პიესასთან დაკავშირებით, ამ სპექტაკლთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ჩვენი იმეილი არის nanasshow@yahoo.com, ინტერნეტის ნიშანი @yahoo.com. და საერთოდ გაგვიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები ამ გადაცემაზე. ვისისურვებდით შემდეგ რომ გენახათ მოწვეული და რაც მთავარია გამოგვიგზავნეთ თქვენი შეკითხვები. კარგით, ეხლა კი გადავიდეთ სპექტაკლზე. მე შეგახსენებთ, რომ პიესის ავტორი არის ამერიკელი დრამატურგი გურნი ჯუნიორი, პიესას ჰქვია პრობლემა და ეს არის ცოლ-ქმრის ურთიერთობაზე. მეტად განსხვავებული გადაწყვეტა პრობლემის. სადაც მონაწილეობენ თქვენი მონა მორჩილი და მსახიობი ზაალ ჩიქობავა. ეხა კი ერთად ვუყუროთ ამ სპექტაკლს.
კითხულობ ძვირფასო. ვიცი. ერთი წუთი შემოგხედე. ლექციისთვის ვემზადები. ვიცი, მაგრამ სულ ერთი წამით. ხო, კარგი. დია. Sürprizi. Diye. Bedniyeri şoba. Sorede troğuk. Mertu çemu. Rato makamda bir şeba mı çiniye? İmi dobro, tabi su palit ansat smeli meçva. Martalia. Parto tomara gabebi. Martalia. Uzar mazari mosas khameli. Mahsos. Parto gamis beran gebi. Mahsos. Ehat anze gamoqanebit ansatsmeli matsve da amitomat sheamchni am sagamos pirvelat. Martali khar. Ertsaatchi lektsia metsqeba. Kho, mets chems shekrebaze unda tsavide. Kho, ase rom me ubralot mindoda rom es qvelaperi shen gtsodnoda. Მომავლის გეგმაში რომ შეიტანო. შევიტან, აუცილებლად შევიტან, შესაბამისად დავგეგმა. ოღონდ კიდევ ერთი საკითხია. რა საკითხია? ერთი პატარა პრობლემაა. რა პრობლემაა, ძვირფასო? ერთი პატარა ეშმაკობაა. ძვირფასო, ჩვენ ცოფნარი ვართ. ოდე მაგიტომაც არის უხერხული. ეს ხო და სწორედ მაგიტომ უნდა მითხრა თავისუფლად ყველაფერი. კარგი. გეტყვი. იცი რა? Მე არა ვარ დარწმუნებული რომ ეს შენია. ეს არის პრობლემა. რასაკვირველია, ეს არის პრობლემა. ამ შემთხვევაში მე გენდობი. მე? მე მენდობი ჩემს თავს? მე ფიქრობ რომ უნდა ენდო. კი, მაგრამ როგორ იქნება ახლა ეს ყველაფერი? გარკვევით ილაპარაკე. კარგი, შევეცდები. საქმე იმაშია, რომ მე და შენ არ ყოფილვართ ერთმანეთთან ხშირად. ახლა? ხო, არა რეგულარულად. გამოგებინე, რას ნიშნავს არა რეგულარულად? არა რეგულარულად ნიშნავს იმას, რომ აი ამ ბოლო ხუთი წლის განმავლობაში ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები სულ ერთი ან ორი თვე მხოლოდ. მართლა? ხო. ღმერთო ჩემო, ნუ თუ ასე ცოტაჯერა? კი, ასეა. და შენ ამას განიცდი? ჰა? განიცდი? ხო, შენ განიცდი რომ ჩვენ არ ყოფილვართ ერთმანეთთან რეგულარულად? არა, ამას არ განიცდი. ამას რატომ უნდა განიცდი? მაშინ გამაგებინე რა შეიძლება საქმე ძვირფასო. საქმე იმაშია რომ მე მხოლოდ ამაზე ვფიქრობ. ეს არის და ეს მიხვდი.
მიხვდი? Მაგათი ჩემს ლექციაზე ვფიქრობდი. ხო, რა საკვირველია, შენ გიყვარს შენი ლექცია? კი, ძალიან. იცი, მე ახლა შენთან ვარ, ჩემო კარგო. ძალიან კარგი, თუ შენთან ვარ. ესე იგი, შენ გინდა თქვა, გამაჩერე თუ არასოდეს ლაპარაკობ, შენ გინდა თქვა, რომ შენ ვიღაც სხვისგან ახარ ორსულად, არა? შეიძლება ითქვას, რომ ასეა? Bolos da bolos. Ez şesazlebelia. Ki ez şesazlebelia. Im sagamoebis dros lektsiebze rom midiodis. Şen şekrebebze rom midiodis. Soret rom asia. Ara, esegi çuen problema goks, ara? Ki, çuen namdilot problema goks. Çuen problema goks. Ara. Me upro khshirat unda qopiliqavi shentan. Ara, ara, ar iqo saqiro. Me shezi ara, me chent tavze ubrasde. Da zalyan khono. Mashin es gatsilabi bevrat upro atuli. Ki magram shen shen saqareli sakmega. Ki me chemi saqareli sakmega. Shen shen intelektualuri chkhovreba. Chemi intelektualuri chkhovreba. Sheni tsignebi. Chemi tsignebi gamosqeli. Es ar aris pasukhi shekitkhvaze. Ogi asetia. Ratom ar viqavi shenten regularulat. Ai. Samitqavi soret es aris. Kargi, gipasukheb. Imitom rom imis dros getsineboda. სინებოდა. კი, როგორ არა? როგორც კი ჩვენ ვიწყებდით, შენ იწყებდი ხიტხიც. რაღაც არ მახსოვს. აა, ალბათ იმიტომ რომ იცი მე აბსურდულად მეჩვენებოდა ეს ყველაფერი და არა, იცი, თავის გაკონტროლება უნდა ვისწავლო. მე მაპატი ეძვირფას. მაპატი, რა საკვირველია, გაპატიებ, იმიტომ რომ მეც ცუდი ვიყავი. იმ მართალია, შენს ხიტხიტებდი. ხო? არა. არა. მე ვტიროდი. ტიროდი? რაღაც არ მახსოვს. როგორ არა, მე როგორც კი ჩვენ ვიწყებდით, მე ვიწყებდი სლუკუნს. შენ იწყებდი სლუკუნს. ხო, გამახსოვს. იმიტომ რომ თავს საშილად გრძნობდი შენ. გამახსოვს. მე წარმოვიდგენდი რამდენი საშინელი გამხდება ახლა. რამდენი საშინელი გამხდება. ვიეტნამი? ვიეტნამი. და კიდევ სხვა საშინელები. თავს დამნაშავე გრძნობდი ესმის? ხო. მართალია მე ტიროდი შენ. არა, შენ ხიტხიტები მე ვიწყებდი. ხო და მე აბსურდულად მეჩვენებოდა ეს. და სწორედ ამიტომ ეს ჩვენთვის არ იყო ხო და სწორედ ამიტომ ჩვენ ფარხმალი დამყარე და შევეშვით ამ საქმეს. აი, ეს არის პასუხი შეკითხვაზე. კი, მაგრამ ეხლა ეს რომ აქ არის? დაიტოვე. რა? დაიტოვე? გაუფრთხილდი, სახლში მოიყვანე. ძვირფასო. ჩემი სახელი დაარქვი მამად მიგულე. საყვარელო. მე მიგიყვანე ამ მდგომარეობამდე და მე უნდა გიხსნა გესმის. კი, მაგრამ ნახევრად დამნაშავე რომ მე ვარ? მე კაცი ვარ. კი, შენ ნამდვილად მამაკაცი ხარ. საფუძვლად შიშობ. ერთ საათში ლექცია მეწყება. ხო და მე ჩემს შეკრებაზე უნდა წავიდე. შენ რაღაცით უკმაყოფილო ხარ? არა, არაფრით არა ვარ. კი, მე ზუსტად ვიცი, იცი, ჩვენ 10 წელია თითქმის ცოლ-ქმარი ვარ და ზუსტად ხვდები რომ შენ რაღაცით უკმაყოფილო ხარ.
მაგრამ შენი ლექცია? ძვირფასო, მომისმინე. იცი, ცოლია პირველ ადგილზე. ხო, მოდი. მოდი, მითხარი, მითხარი, რითი ხარ უკმაყოფილო. მოიცილე თავიდან. მოდი, უთხარი. უთხარი მამიკოს, რითი ხარ უკმაყოფილო. უთხარი, მოდი. ყველაფერს გეტყვი. ხო. მაშინ რა მოხდება? ეს თუ შავი აღმოჩნდება? შავი ან მულადი. გააჩნია ვისი ქრომოსომებიც უფრო ძლიერი იქნება. გესმის? ეხლა ხვდები, ხო? რა პრობლემა გვაქვს? მე მაინტერესებს, იმ შემთხვევაშიც იქნები ბავშვის მამა თუ ის შავი აღმოჩნდება? არა, არა, არა. ეს კომპლექსურად ცული საგაცი. ეს კომპლექსურად სასაცილოა. ეს ვაჯიში ცხენია. იცია, გაჩერდე აუტანელი ხარ? შავი. სერიოზული? შავი, შავი, შავი. ადრე უნდა მეთქვა. მე უნდა მეფიქრა ადრე ამაზე. მე. და მე მხოლოდ ახლა ვიფიქრე. ძალიან კარგი. ძალიან კარგი რომ იფიქრე. ძალიან ბევრი რამის თქმელია დღევანდელი ამერიკის ცხოვრებაზე. კი, მაგრამ ჩვენთვის რომ ეხლა ეს კვლავ პრობლემაა. ეს კვლავ პრობლემაა. დამაცადე. რამეს მოვიფიქრე. შენი ლექცია? ჩემი ლექცია? არა, უშავ, ცოტა უფრო ნაკლებად მომზადებული ვიქნები, ვიდრე მინდოდა. არა, შეიძლება ეს უკეთ ესეც იყოს, იცი? ლექცია უფრო ცოცხალი, სპონტანური გამოდგეს. დრატოს ლექცია. მეორე პრობლემაზე უნდა ვიფიქრო. მერტო ჩემო. მე შემიძლია ვიშვილო? როგორ? როდესაც შენ იმშობიარებ, ჩვენ მთელს ქვეყანას გამოუცხადებთ, რომ ბავშვი მოკვდა? მოკვდა? ხო, და იმავე სამშობიაროში შავკანიანი ბავშვი. არა, არა, არა. ეს ძალიან პრობლემატურია. ვიცი. ეს ძალიან ბაროკოა. ვიცი. და იცი რა? საერთოდ ნამდვილმა მამამ შეიძლება თავი შეურაცხყოფილად იყოს. აუცილებელია იმან იცოდეს. როგორ ხომ ნახავს ბოლოს და ბოლოს? შენ აპირებ იმასთან? გასაკვირველია, როგორ კი გამოვა საბატონო. ხო და აგრძელებ ბავშვის მამასთან ურთიერთობას. აა, გასაკვირველია. ხო, ხედავ როგორ აძნელებს ეს ბავშვი საყვანის. კი, რა თქმა უნდა, აძნელებს ეს ბავშვი საყვანის. და შენ შენი ლექცია გა? მე ჩემი ლექცია. ჩემი ლექცია. ეცე მე მინდა გულწრფელი ვიყო შენთან. დაჭიქი? დაჭიქი? ეცე ძალიან თქო მომისმინე. ოღონდ მე ნუ მიყურე. მე ნუ მიყურე, შენ წინ იყურე, იმიტომ რომ ეს ძალიან ძნელი მოსაყოლია ჩემთვის და ასევე ძალიან ძნელი მოსასმენი იქნება შენთვის. მე თუ გავგებრათ ან გადაბმულად ვიტყვე ფრაზებს, შეეცადე გაანალიზო, იმიტომ რომ ამას იმისთვის ვაკეთებ, რომ ეს ერთადერთ წორგზად მიმაჩნია ამ პრობლემის გადასაჭრელად. ამ პრობლემის? ხო, ხო, ამ პრობლემის. ეხლა ეცადე მომისმინო, არ შემოწყვეტინო და თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდა, ბოლოსთვის შემოინახე. კარგი, შევეცდები. ხო. მოკლედ მე იქიდან დავიწყებ, რომ მე შენ
ყოველ საღამოს გატყუებდი. მატყუებდი? გატყუებდი? სინამდვილეში მე დღეს საღამოს არ მაქვს ლექცია. Arts arasodes mkonia, saertot ar mjeram damatebiti gakvetilebis. Me mivdiodi or shabats, otr shabats da paraskevs zustat im dghebshi, rodesat dghisit mkonda lektsia. Kho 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 shen albat shemekitrebis sat mivdiodi, ara? Etse me sulats ar tovebdi sats. Ara sakhlidan gavdiodi. Sakhlidan gavdiodi. Magram ulidi garshemo. Da çavdiyodi sardapshi. Gasaqebiam. Shen albat akhla gainteresebs ras vaketebdi sardapshi, ara? Itsi? Itsi sardapshi me moviçve patara sagremioro. Ik tsqlis gamatskhalebis ukan. Em vinakhavdi svada svan nivtebs, ras vinakhavdi? Ras vinakhavdi? Kholo teatralur grims, pariks ululebias, patara sarkes da kostyumebis მთელ კომპლექს. შემდეგ ჯდებოდი სარგის წინ და ვიწყებდი დახატვას. ვიხატებოდი ვისვამდე შავ გრიმს, ვიხატებოდი თმის წვერიდან ფეხის თითებამდე. შემდეგ ვიხურავდი პარიკს, ვიცვლიდი კოსტიუმს და ამოვდიოდი. მოვდიოდი შემოსასვლელ კართან, რეკავდი ზარს და გეცხადებოდი შენ. დიახ, ხო, ეს მე ვარ შენი ზანგი სტუმარი და ყოველთვის მე ვიყავი შენ. Şuks da blastevdi gaxsos gaxsos ho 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 istu gaxsos sotalos rom tamashobdi universitetis scenase da sakmaot didi zarmatebitats ho zirpaso me vatqovdi chem sakutar tsols gaxsos zirpaso rato imito rom me midota sheta qopna da es ertate tsorgzat mimachda gamotdi mitghari rom aman imushavat ko iki yaman zale kargi imushavat ამ გაყმელობის შედეგად ჩვენ ბავშვი ქვეყოლება და მე ვიქნები მისი მამა. ცოტა გავიბენით. Sad midi xar? Dabla. Sardapshi. Rato. Kostyumi rom chaitsva? Ara. Ara rom. Rom dazva. Rom dazva? Kho. Ekhla qvelaperi damtavda. Niğabma tavisi drom mocama. Arapers azri agaraps. Me viknebi morçvi diletanti, ara profesionali da çveni seksualur tsxoreba isetive absurduli ikneboda, rogorc akamda iqo vidre am gzas moutsebniti. Me sored amitom unda gavanadguro chemi gmiri. Zadi. Me minda rom
როცა დაბრუნდები, შენ აქ აღარ იყო. აქ აღარ ვიყო? ხო, შენ ახლა უნდა წახვიდე. არა, იმიტომ რომ მე არ ვიცი, რას ვიზამ სურვილი შენ და ყოფნისა. კლავ ჩემშია და მე არ ვიცი, რა იქნება შემდეგი პერსონაჟი. გთხოვ, წადი, წადი ბავშვთან ერთად, წადი. არა, არა, არ წავალ, არსადაც არ წავალ. არასოდეს. კარგი. მაშინ მომისმინე. იცი? მე არ ვიცი. მე არ ვიცი რას ვიზამ იქ სარდაფში. მე უამრავი კოსტუმი მაქვს. ერთ-ერთი მათგანი დესადია. დიახ, დესადი. უამრავი პიესა გადავიკითხე. მეცემდი რაღაც გამორჩეულ სექსუალურ ექსოტიკურ ელემენტებს. აი ისეთი მაგალითად, აი ისეთი როგორის გომოსექსუალისტი. აგიდა სულაც ქალაჩაცმული მოგვლინებოდი. არა ძვირფასო, წადი, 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 მიეცი ბავშ ნორმალური ცხოვრება, წადი. ნორმალური? რა არის ნორმალური? შენ. მე ვარ ნორმალური. როგორ არის ცნობ ჩემო კარგო დაჯექი? დაჯექი? ხო და მომისმინე. იცი მეც მაქვს შენთვის ერთი პატარა ისტორია მოსაყვარი. კარგად მომისმინე? არაფერი. მე თავი დავედი, ცოდი რომ შენ ახარ ჩემი შავი შეყვარებული. ცოდი? სულ თავიდან. კი, მაგრამ როგორ? გახსოვს? გახსოვს ამ ხუთი წლის წინ რომ გამომიცხადე შენი საღამოს ლექციების შესახებ. ხო და მეც დავინტერესდი შენი საღამოს ლექციებით და როდესაც პირველად წახვედი ლექციაზე მეც გამოკრევი. დიახ, გამოყევი ფარულად, ეჭვის თვალით, გამოყევი ჩემს საკუთარ ქმარს. გავედი ქალაქში, დავინახე როგორ შეხვედი თეატრალურ მაღაზიაში, როგორ შეიძინე ეს ყველა ნივთები და როგორ დაბრუნდი სარდაფში, ცხელი წყლის გამაცხელებლის უკან დავიმალე და გიყურებდი. გიყურებდი როგორ გარდაისახე ზანგის საცოდავი იმიტაციად. მითვალთვალებდი? დიახ, გითვალთვალებდი. გითვალთვალებდი ფარულად. ეჭვის თვალით, როგორც ხანში შესული მანდილოსანი. მაგრამ როდესაც მივხვდი, რომ ამას შენ ყველაფერს ჩემს გამოაკეთებდი, რომ ჩემი გადარჩენა გინდოდა, შენ მაშინვე შემიყვარდი. ავირბინე კიბეები და შიშის კანკალით გელოდებოდი, რადგან ვფიქრობდი, რომ შენ მიხვდებოდი, რომ მე შენ გიცანი. აი, სწორედ ამიტომ დაუწიე შუქს. მე კი მეგონა, რომანტიული იყავი. ვიცოდი რომ ამას იფიქრებდი. არა, ჩემი თავი რომ არ გამომემჟღავნებინა. აი ეს იყო ნამდვილი მიზეზი. შენ თამაშობდი მთელი ამ ხნის განმავლობაში, შენ თამაშობდი. დიახ, თამაშობდი. კარგი ვიყავი, არა? როგორც პროფესიონალი ისე თამაშობდი მთელი ამ სცენის განმავლობაში. თითქოს შენიყავი ვიღაცა ახალი და უცნობი ჩემს ცხოვრებაში. დაუჩერებელია. შენ ისეთი აღტაცებული ჩადი. დიახ, მე ძალიან აღტაცებული ვიყავი. მე აგზნებული ვიყავი. დიახ, ეს ურთიერთობა საოცარი იყო ჩემთვის. მიცემა, მიღება, გაღება, გაცემა და ეს ყველაფერი სხვადასხვა რასას შორის. მაგრამ აი როდესაც შენ მე საწოლოთახში წამიყვანე, მაშინ ყველაფერი შეიცვალა. რას გულისხმობ? მე იქ ვეფხვი ვიყავი. ხო, შენ ვეფხვი იყავი. მე კი არა. შენ თქვი რომ გიყვარდი? არა. არა? მე შენ მოგატყვი. სინამდვილეში მე შენ მძულდი. მძულდი? ხო, მძულდი. იცი რა, მარტო შენ კი არა, ჩემი თავიც მძულდა. ერთი დასმუკუნება მინდოდა შენთან, მაგრამ გახსოვს როგორ ჩეულებრიოთ, როცა თეთრი იყავი, მაგრამ ახლა შენ შავი იყავი და ამის უფლება მე არ მქონდა. ჩემს თავს შენთან უსულო საგნად გრძნობდი. საცოდავ ჰარემის ქალად, ეთიოპიელი მეფის მკლავებში. ხოდა როდესაც შენ წახვედი, როდესაც შენ ნამდვილად წახვედი, საწოლზე დავეგდე ქვასავით. შევერ წარმოიდგე რამოდენა ენერგია დამჭირდა რომ ამ მდგარიყავი და კარები გამეღო შენთვის, როდესაც შენ დაბრუნდი შენი ლექციებიდან. ესე იგი, ეს ხუთი წელი შენ ჯოჯოხეთში იყავი? არა. არა? იმ საღამოს მერე აღარ ვიტანჯებოდი. შენ გინდა თქვა რომ შეეჩვიე? არა. უბრალოდ მე აქ საერთოდ აღარ ვიყავი. შენ არ იყავი? არა. აბა ვინ იყო ჩემთან?
მე ვიპოვე ჩემი შემცვლელი. Şemtüleli. Ho, Cülfas, mesela ben ubralot her şemetlu. Ama uzgadatana, ben ubralot her şemetlu. Titkaz bir pikre, rame mome pikre bine. İse di, rats orives gada gvarçenda. Magram vera peri vermovi pikre. Titkaz viyare saseyunat kalakşi. Da rodesat saltşi ubrundebodi. Da vinahi kali. İse es ragat şansi iqo çoetvis. Şemne erivet mebi. Da axloebit şemne erive. Simaghle. Çemiwe asaki da sanam movipikrebdi ra momem mokvedebine shevekitxe daçoboda tu ara zangtan itsi ra mipasuxa rom daçoboda oda ayam 5 tsilis gamavlobashi is ketili kali modioda ak rodisat shen sardapshi tansatsmels itsvlidi Da ayak, am çabnelebul, otakşi, çems rols tamaşobdam. Sökebi ya. Zalyan gdzuvar aram. Ara, obralot vitsi kagvirvebuli var. Mec asevi pikrerom gagigvirdebodam. Magram is. Ra? Es. Visia. Es. Es. Akhla gauzeli chemtan ertat zvirpaso. Rodesat shen sardavshi tansatsmels itsvlidi da is ketili khali ay ak chems rols tamashobda me mivdiodi namdvil zangtan. Chtebodi gamopranjuli mis kadilakshi. İs çöz pancırıbzı anlatıbıda şuks, da çön mivdiyodi zangebiz ubanşi. İk sadat sats olze leybi, tilebi tigo samse sadat otakşi virtkebi dazurabodnen, me masta vcuebodi. Me masta vikrzeni birvela tavi supleba. İk aramardo çems gamo, aramet teli Amerikiz gamo vgrznobdi tavs damna şave. Ara? Ara? Maşin? Ara. Akhla gauzeli çemtan ertat. Titkos ver tamaşobdi çems rols bolomde. Titkos ver davxarjem teli çemi emotsia gesmis. Ver gaveci teli çemi sibraze, teli çemi risxo ver gaveci. Amidom gadavtqide begalada çemi saqvarlisatvis. Memas ugalade Puetro Rikel megobartan. Puetro Rikels İndiyeltan, İndiyelts Meksikeltan, Meksikels mis megobartan, imas kulav mis megobartan, merey mis megobartan, da ase şemdek de ase şemdek, ase rum çemo dzvirpaso, mev tavazobdi çems tavs am xuti tsilis gamavlobashi qvelas, visi xelpasits 5000 dollarze naklebi iqo. Ese iki, amis mama aris. Sosyaluri usamartloba, parto maştabit. Akhla shen gamagdep ara? Ara. Ekla. Rogorc. Rogorc arastros. İse. İse minda şemtan qopna. Martva? Rasitqi tu sheni sheni zangebis istoria da isat sheni xlam nemu miqevi
ის მე აღმაგზნებს გაგზნებს ასე ამაზე თუ მე გავინავარდე როგორ გითხრა პირველი ღამის უფლებას მოვიპოვებ რა სიტყვი ამაზე ხო ფასო რა სიტყვი თუ მე მოგიტაცებ იმ გლახების საგან და შენთან ერთად გავიზიარებ ყველა იმ სისხლიან ისტორიას რა ჩემ ახლა მომიყევი რა სიტყვი ამაზე ოღონდ მე მითხრა გითხრა რომ ხალხსაც აქვს თავისი ბევრ სურვილებით აი ეხლა როდესაც მე შენ გიყურებ ესე ჩამოხლოს წიგნებში და ქაღალდებში იცი თუ უდიდესი სურვილი მებადება ბურჟუაზიური სიყვარულის გამოცდის მთელი თავისი სიტყვა იცი როგორც ამერიკელებს დიდრულ საჭმელს მომეზრებულებს უბრალო ჰამბურგერი ენატრებათ აი ასევე ახლა მე შენს მიმართ ამაღამ მაშინ ეს პრობლემა რომ კვლავ არსებობს? ეს არ არის პრობლემა. ეს არ არის პრობლემა? არა. იცი, ეს მხოლოდ წინაპირობაა პრობლემის. ვერ გავიგე? პრობლემა გადავჭერით, წინაპირობა აღარ გჭირდება. იცი? რა? მე ზუსტად ვიცი რომ შენ მანდ ბავშვი არ გიზის. ბავშვი არ გიზის? არა, ბავშვი არ გიზის. ეს ან აეროსტატია. აეროსტატი? ან ბურთი? არა, მე დაძულებული ვარ. მე ზუსტად ვიცი რომ მანდ ბავშვი არ გიზის ახლავე. საშინელი ადამიანები ვართ არა? შენ დაიწყე. ვიცი, ჩემი რიგი იყო. ამას წინა შენ დაიწყე. კარგი გასართობი არა? სერიოზული ხომ არ ჭირდება? რატომ ჩვენ ხომ ბედნიერები ვართ? მაგრამ ჩვენ ისეთი გარყვილები ვართ. ჩვენ ისეთი გარყვილები ვართ. ბავშვებს გაახვიძებ ჩუმად. ბავშვები. ძალიან პრობლემატურია ეს ის. ძალიან პრობლემატურია.